მოგესალმებით ყველას, მე კოტე ვარ, დღეს მინდა ვისაუბროთ როგორ მართოთ სახში COVID-19, ვინაიდან რეალურად მოსალოდნელია შემთხვევების მატება, მოსალოდნელია ის, რომ ჯანდაცვის სისტემა ისე იქნება გადატვირთული, რომ სავარაუდოდ ჯერ კიდევ ვისაც უნდა ის ვერ ეკავს 112-ში და სავარაუდოდ უარესი მდგომარეობა იქნება. ამიტომ გადავწყვიტე ამ ვიდეოს გაკეთება. რა თქმა უნდა, აქვე disclaimers გავაკეთებ, რომ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩემი ვიდეო არის ექიმთან ვიზიტის კონსულტაციის ეკვივალენტი. შესაბამისად, მე არ ვცდილობ ექიმთან კონსულტაციის ჩანაცვლებას ამით, უბრალოდ ეს იმ ადამიანებისთვის, ვისაც გამოუვალ სიტუაციაში ჭირდება იცოდნენ როგორ მოიქცნენ და საგანმანათლებლო ფუნქციის გამო ვიღებ ამ ვიდეოს, როგორ მოიქცნენ, როცა COVID-19 აქვთ და არიან სახში და არ აქვთ საშუალება მაგალითად დაუკავშირდნენ ექიმს. პირველ რიგში რამდენად სერიოზულია COVID-19, ზოგ ადამიანს დღესაც კი არ ჯერა საერთოდ რომ COVID-19 არსებობს. ზოგი ადამიანი ფიქრობს, რომ ეს არის ჩვეულებრივი გრიპი, სეზონური გრიპი, რაც ზამთარში რომ ცივდება ადამიანი, ეგ გონია ხალხს და აქ მინდა რომ ერთი მნიშვნელოვანი პარალელი გავავლო, რატო არ არის იგივე რაც გრიპი. ის მართალია, რომ ორივე სახასიათებს ცხელება, ხველა, ცუდად ყოფნის შეგრძნება, ყელის ტკივილი, თავის ტკივილი და ასე შემდეგ. ანუ ეს სიმპტომები მათ აქვს საერთო. ორივეს შეიძლება გამოიწვიოს ფილტვების ანთება, იგივე პნევმონია, ორივემ შეიძლება გამოიწვიოს ადამიანის სიკვდილი. აბა რა არის განსხვავება? ყველაზე მთავარი განსხვავება, რაც ამ ორ დაავადებას შორის არის, გამომწვევზე არ ვამბობ, ახლა ერთი კორონავირუსი იწვევს, მეორეს ინფლუენზა ვირუსი, მაგრამ ახლა ჩვეულებრივი ადამიანისთვის ამას არ აქვს მნიშვნელობა რა იწვევს. ჩვეულებრივი ადამიანისთვის აქვს მნიშვნელობა იმას, რომ COVID-19 კლავს დაახლოებით 10-ჯერ ან 20-ჯერ მეტ ადამიანს, ვიდრე კლავს ჩვეულებრივი გრიპი. ანუ მაღალი სიკვდილიანობა ახასიათებს ვიდრე ჩვეულებრივ გრიპს. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მონაცემებით ამ ეტაპზე COVID-19 აქვს 2-3%-იანი სიკვდილიანობა. ზოგ შემთხვევაში მეტიც უწერია, ანუ 3-4% უწერია ზოგ კვლევებში, თუმცა მოდი ვთქვათ, რომ რაც უფრო მეტად გაიზრდება დაინფიცირებულთა რაოდენობა, მით უფრო მეტად დადიაგნოსტირებულთა რაოდენობა, მით უფრო მეტად შემცირდება სიკვდილიანობის წილი და ასე შემდეგ და რომც ვთქვათ, რომც ჩამოვიდეს 1%-ზე, ანუ პოპულაციის 4-ჯერ ნაკლებიც რომ გახდეს, ვიდრე ეხლა გონიათ, რომ სიკვდილიანობას იწვევს, მაშინაც კი 10-ჯერ ძლიერი გამოდის, ვიდრე გრიპის ვირუსი, ვინაიდან გრიპის ვირუსის სიკვდილიანობა არის 0.1%. ანუ გრიპის ვირუსისგან ყველაზე მეტად განსხვავდება COVID-19 სიკვდილიანობის მაღალი მაჩვენებელით. ეხლა როგორი სიმწვავე შეიძლება ახასიათებდეს COVID-19-ს, როგორ მივხვდეთ, რომ ადამიანს COVID-19 აქვს. 80%-ს, ვისაც ემართება COVID-19, აქვს მსუბუქი სიმპტომები. მსუბუქ სიმპტომებში ზოგადად აერთიანებენ ხოლმე ნებისმიერი სიმპტომი, რაც შეიძლება განვითარდეს, გარდა იმისა, რომ სუნთქვის უკმარისობა არ განვითარდება ადამიანს და არ არის კრიტიკულად მძიმე მდგომარეობაში. ანუ ამაში აერთიანებენ ცხელებას, თავის ტკივილს, ყელის ტკივილს, ხველებას, სისუსტეს, მადის დაკარგვას, მგრძნობელობის დაკარგვას და ასე შემდეგ, ანუ მგრძნობელობის გემოს მგრძნობელობაზე საუბარი ამ შემთხვევაში. ამ სიმპტომებს აერთიანებენ ხოლმე მსუბუქში. მაგრამ მსუბუქი შეიძლება წააგავდეს აბსოლუტურად ჩვეულებრივ გაციებასაც და შეიძლება ვერც განასხვაოს ადამიანმა, როცა COVID-19 გადაიარა და ეს იყო COVID-19 თუ ეს იყო უბრალოდ გაციება. ესეთი შემთხვევებიც არსებობს, ანუ 80% შემთხვევაში მიმდინარეობს ან სუსტი სიმპტომებით, ან უსიმპტომოდ, ან საერთოდ უსიმპტომოდ კიდევ 40% შემთხვევაში მიმდინარეობს დაახლოებით, ანუ ადამიანების, ვისაც გადატანილი კორონავირუსი, რო ჩატარა კვლევები, დაახლოებით 40%-მა საერთოდ ვერ გაიხსენა, როდის შეიძლება ქონოდა კორონავირუსი, მაგრამ ქონდა გადატანილი. ეს ნიშნავს, რომ 40%-ში უსიმპტომოდ მიმდინარეობს აბსოლუტურად. დანარჩენ 80%-ში დაახლოებით მიმდინარეობს სუსტი სიმპტომებით, რაც ვთქვით, მაგრამ ყველაზე მთავარი მახასიათებელია თუ სიმპტომები გამოიკვეთა, თითქმის 90% შემთხვევაში არის სიცხე.
ანუ სიცხე არის ერთ-ერთი ყველაზე მთავარი, იმიტომ რომ ანუ ყველგან სიცხეს რო უზამოვენ ადამიანს, რომ მოკლედ თუ სიმპტომები აქვს კორონას გამო ადამიანს, იმას ექნება სიცხეც. თუმცა რა თქმა უნდა შესაძლებელია კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ საერთოდ უსიმპტომოთაც გადაიაროს, მაგრამ თუ არის სიმპტომები, იქ არის როგორც წესი სიცხეც. ხო, აქვე უნდა აღნიშნოთ, რომ იცოდეთ რა არის emergency ნიშნები, ანუ გადაუდებელ ჰოსპიტალიზებას ვინ საჭიროებს და როგორი ადამიანები საჭიროებენ. საჭიროებენ როდესაც ადამიანს უჭირს სუნთქვა, მუდმივად ზეწოლის შეგრძნება თუ აქვს გულზე, მკერდზე და ტკივილი მკერდის, თუ კი კარგავს გონებას, გალურჯებული სახე ან გალურჯებული ტუჩები თუ აქვს, თუ ვერ ანუ ცნობიერებაზე თუ არ არის და ანუ გონების დაკარგვა თუ ახასიათებს. ასეთ შემთხვევაში ნებისმიერ ფასად ადამიანმა უნდა ეძებოს ჰოსპიტალური მკურნალობა, ანუ სახში გაჩერება არც ერთ შემთხვევაში არ არის გამართლებული. თუ ეს სიმპტომები არ არის, ანუ ეს კრიტიკული და emergency სიმპტომები თუ არ არის, მაშინ შეგვიძლია დავრჩეთ სახში, მივიღოთ მაქსიმალური სითხეები, დავისვენოთ რაც შეიძლება მეტი, ეს არ ნიშნავს იმას, რომ მთელი დღე საწოლში ვიწვეთ, რაღაც დონეზე ფიზიკური აქტივობა აუცილებელია სისხლის მიმოქცევისთვის, მაგრამ არა ისე, რომ ანუ არ უნდა გადაიტვირთოს ადამიანი, არ უნდა ირბინოს და რაღაც ეს რაღაცები არ უნდა გააკეთოს, რაც შეიძლება მეტი სითხე, ალკოჰოლს უნდა მოერიდოს, ყავას უნდა მოერიდოს, ან მაღალი კოფეინის შემცველობით რაც არის, მოკლედ უნდა მოერიდოს. პარაცეტამოლის გამოყენება, სიცხის დასაწევად დასაშვებია, ასევე იბუპროფენის გამოყენება და სხვა არასტეროიდების გამოყენება. აქვე უნდა აღვნიშნოთ, რომ იბუპროფენზე იყო კონტროვერსიული კვლევები, რომ თითქოს იბუპროფენის გამოყენება არ შეიძლება, ბოლოს დადგინდა, რომ შეიძლება მოკლედ. ხველას რაც შეეხება, ხველისთვის რაც სახლის პირობებში შეგვიძლია გავაკეთოთ, არის ერთი კოზი თაფლი მიირთვას ადამიანმა, ცოტას დაუამებს, ასევე არის ხოლმე სახლის რეცეპტები, მაგალითად შაქარი კარტოფილში რო ყრიან, შემდეგ გააჩერებენ ამას რამდენიმე ხანი და რა წვენსაც გამოცემს ეს კარტოფილი, ამას სვავენ და შველის მეტნაკლებად. ასევე პრეპარატები ხველის აცეტილცისტეინი, აი ACC რაც ვიცით, ამბროქსოლი, ფლავამიდი და ესენი პულმონალი ეგენი სულ ამბროქსოლებია, ანუ ამბროქსოლი, ACC, აცეტილცისტეინი და ესეთი პრეპარატები, ანუ ხველის პრეპარატები შესაძლებელია. აქვე უნდა აღინიშნოს, რომ 2 წლამდე ხველის პრეპარატები ცოტა სიფრთხილით უნდა გამოიყენოს ადამიანმა, იმიტომ რომ ოვერდოზირების, ანუ ზედ დოზირების შანსი მაღალია და შესაბამისად ამ მხრივ ყურადღებით უნდა იყოს. ხო, რაც შეეხება D-ვიტამინზე იყო ასევე, რომ D-ვიტამინის დეფიციტი იწვევს თუ არა კორონას რთულ სიმპტომებს, შეიძლება გამოიწვევს, იმიტომ რომ თუმცა კიდევ ერთხელ ამაზე არ არის საბოლოო კვლევებით დადასტურებული, რომ D-ვიტამინის დეფიციტი ნამდვილად რთულ ფორმას იწვევს თუ არა კორონასაც, თუმცა თეორიაში შესაძლებელია, რომ D-ვიტამინის დეფიციტმა გამოიწვევს იმუნოდეფიციტი, იმუნიტეტის დაქვეითება და შესაბამისად კორონას უფრო რთული სიმპტომები გამოიწვევს. ეს შესაძლებელია, ამიტომ D-ვიტამინის მიღება შესაძლებელია ვიტამინების კომპლექსის, ასევე C ვიტამინის მიღებაც კაია, რა თქმა უნდა, ზედოზირება აქაც არ ვარგა და ასევე არის ორი საფრთხე. ერთი არის, როდესაც ადამიანს სჭირდება დექსამეტაზონი, როცა სუნთქვის სერიოზული პრობლემაა და როცა შეერთებულები არიან ჟანგბადზე, იქ ჰოსპიტალურად დექსამეტაზონსაც აძლევენ ხოლმე. ოღონდ ეს დექსამეტაზონი სახში მისაღებად არ არის რეკომენდირებული. თუმცა თუ კი ადამიანი კვდება და სხვა გამოსავალი არ აქვს, რა თქმა უნდა, და ვერ მიდის ექიმთან, რა თქმა უნდა, ჯობია ყველა მის ხელთ არსებული საშუალება მოსინჯოს, მათ შორის დექსამეტაზონიც, იგივეა დაბალმოლეკულურ ჰეპარინზე, თუმცა დაბალმოლეკულური ჰეპარინი არ გამოიყენება ასევე სახლის პირობებში და ეს გამოიყენება იმ პაციენტებში, ვისაც კოაგულოპათიის რისკი აქვთ და D-დიმერი არის მაღალი, ანუ D-დიმერის გაზომვა ხდება და მისი მიხედვით ხდება განსაზღვრა, ვის სჭირდება დაბალმოლეკულური ჰეპარინი. ამიტომ სახლის პირობებში მისი გამოყენება არ არის რეკომენდირებული. ასევე არ არის რეკომენდირებული დექსამეტაზონის გამოყენება სახლის პირობებში.
ეს იყო რისი თქმაც მინდოდა, ან როგორ უმკურნალობს სახში კორონავირუსს. რა თქმა უნდა, აქ აღარ გავამახვილე ყურადღება ხელების დაბანვაზე, იმას, რომ დისტანცია დაიცვა, რამდენად შესაძლებელია თუნდაც ოჯახის წევრებთან, რამდენად შესაძლებელია რომ ხშირად გაწმინდო, ხშირად გაანიავო ოთახი. კონდიციონერის გამოყენება დიდად რეკომენდებული არ არის, თუმცა თუ სხვა გზა არ არის, რა თქმა უნდა, შესაძლებელია. ოთახის ხშირად განიავება არის კარგი, სუფთა ჰაერის ჩასუნთქვაც არის კარგი, მაგალითად აივანზე გასვლა და ამ შემდეგ, მცირე ფიზიკური აქტივობაც არის კარგი, თუ ადამიანი მძიმედ არ არის, რა თქმა უნდა. ეს იყო რის თქმაც მინდოდა, მადლობა რომ მისმენდით, თუ მოგწონთ ვიდეო დალაიქეთ, თუ მოგწონთ ჩემი არხი გამოწერეთ, მადლობა ყურადღებისთვის.